მე მგონია ოპოზიციის იმ ნაწილმა ნუ ხშირად ხსენებულმა რადიკალურ ფრთად და ასე შემდეგ სამწუხაროდ დაიკავა მცდარი პოზიცია, შეცდომა დაუშვა, როდესაც მიიღო გადაწყვეტილება გამიჯნოდა ერთობლივი მუშაობის ფორმატებს. შესაბამისად შემდეგ დასჭირდათ ბევრი მცდარი, ასე ვთქვა, დებულების შემოტანა საზოგადოებისთვის სამსჯავროზე, რომ აეხსნათ საკუთარი შეცდომა ან რაღაცა გამართლება ეპოვნათ, თუმცა ეს შეუძლებელი იქნებოდა. იმიტომ რომ იმდენად კაფეო ამ შემთხვევაში დისონანსი რა არის სწორი ნაბიჯი ერთობლივი მუშაობა, ყველა ამას ამბობს, ესე ევროკავშირიდან დაწყებული არ ჩვენი დამთავრებული. შესაბამისად მათი პოზიცია არის სრულიად საპირისპირო, რომ ცალკე ამჯობინეს მუშაობა. ახლა რაც უფრო დროულად მიხვდებიან, რომ ეს იყო შეცდომა, დროულად აღიარებენ ამ შეცდომას და შესაბამისად დაუბრუნდებიან ნორმალურ კალაპოტს, ეს ბუნებრივია, რომ იქნება აბსოლუტურად გამართლებული. თუმცა როგორც ვარაუდეთ, ალბათ სექტემბრისთვის მოსალოდნელია, რომ ისინი იტყვიან, რომ ხოლმე მოვიდა დრო, როდესაც უნდა დაუბრუნდეთ ერთობლივი მუშაობის ფორმატს. ვერ გეტყვით ვის გულისხმობს, მაგრამ არ მგონია რომ ამ შემთხვევაში ქართული ოცნება მოიაზრებოდეს აქ, იმიტომ რომ ყოველთვის როდესაც ქართული ოცნება საუბრობს ნებისმიერ თემაზე დაკავშირებულ პირდაპირ თუ ირიბად შეერთებულ შტატებთან, უნებრივია ყოველთვის ხაზს უსვამს, რომ ამ დრომდეც და მომავალშიც საქართველო იყო და იქნება, რასაკვირველია, ამჟამადაც არის განსაკუთრებულად დაინტერესებული შეერთებული შტატების და საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავებით. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არის მთავარი ლაიტმოტივი, რომელიც ყველა ურთიერთობას, ყველა ფორმას ურთიერთობისა შეერთებულ შტატებთან თან სდევს. ასეთი იქნება ხელისუფლების დამოკიდებულება მომავალშიც და მე არ მგონია ამ შემთხვევაში, რომ კალბატონი ელჩი გულისხმობდა ქართულ ოცნებას. თუ ამგვარი ინტერპრეტაციების მიზეზი არსებობდა რომელიმე განცხადებიდან გამომდინარე ან რომელიმე პოზიციიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ აქ უნდა დავანეიტრალოთ ამ შემთხვევაში და მკაფიოდ ვთქვათ, რომ არავითარი მიზეზი ამგვარი ინტერპრეტაციისა ობიექტურად არ არსებობდა, იმიტომ რომ ჩვენი მხრიდან ასეთ განწყობას ნამდვილად ადგილი არ ქონია და არც იქნება. მე კიდევ მგონია, რომ ჩანს ასეთი მცდელობები და მგონია, რომ ყველა ჩვენი ნაბიჯი მიმართული ნებისმიერი რეფორმა, ნებისმიერი თანამშრომლობა არის გადადგმული ნაბიჯი მათ შორის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის გაღრმავებისკენ. ნებისმიერი დემოკრატიული ცვლილება, დემოკრატიული განვითარება ქვეყანაში, რასაკვირველია, ეს არის ურთიერთობის გაღრმავება შეერთებულ შტატებთან, ვინაიდან მთავარ პარტნიორად დემოკრატიული განვითარების ხაზით, რასაკვირველია, გვესახება შეერთებული შტატები და ევროპის კავშირი. ანუ ხელისუფლება თავს არის მის ამერიკის არა ხელისუფლება თავს არის. მაგალითად უახლესი განცხადება დაინტერესებს თავად მართველი პარტიის თავმჯდომარე. კაი, ეხლა თქვენ გადახვედით შეურაცხყოფაზე. თუ გაინტერესებთო ნუ მეტყვით ასეთ რამეს, გადახვედით შეურაცხყოფაზე და ჯობია რომ ეხლა დამშვიდეთ და სხვას მისცეთ საშუალება გასვლით კითხვები. თუ გაინტერესებთ ხომ ის კაცს არ შეკითხავს მომატებ უბრალოდ იგივე კონტექსტში მაქვს შეკითხვა. აი დაახლოებით ესეთი განცხადება გააკეთა, უბრალოდ ზუსტად ესეთი განცხადება გააკეთა ინტერპრეტს ნიუსთან. შეურაცხყოფას მაპირებელს ინტერპრეტს ნიუსთან მანამდე სანამ ამ განცხადებას გააკეთეთ ეს კომენტარი გააკეთეთ, თქვა რომ მართველი პარტიის თავიდან დაიწყოთ აი სანამ ამ განცხადებაზე ხარაც შეაფასეთ გააკეთებ და მანამდე წერდებინან რომ თქვა ინტერპრეტს ნიუსთან გავსი რამ რა მართველი პარტიის წევრთა განცხადებები ეს ომისში ჩათრევის თაობაზე არის ქართველი ხალხის ინტერესების საწინააღმდეგო და არ ემსახურება ქართველი ხალხის ინტერესებს. აი ეს არჩენს საზოგადოებაში გარკვეულ ნიშნებს, რომ აი ეს განცხადებები, რომელსაც კრიტიკისა კრიტიკის სახით აკეთებს, მიემართება სწორედ მართველ პარტიას. თქვენი პარტიიდან გასულ ასევე იმოხდეულთ და ასე შემდეგ. და აი მაინტერესებს ამ კონტექსტში, როდესაც აი უკვე განხეთქილება ზე არის საუბარი საქართველოს და ამერიკის შტატებს შორის, აი სწორედ ეს ხო კიდევინარ, მაგრამ ეს განხეთქილება ახსენა ზუსტად. ახსენა არ უთქვამს. აი თქვენ ამბობთ, რომ ელჩმა ახსენა, რომ განხეთქილება არისო და არ უთქვამს ასე. აი განხეთქილება არის, არა, მაგრამ ასე თქვა, ასე თქვა. გაუგებარია რატომ ცდილობს პოლიტიკოსების ნაწილი ამერიკასა და საქართველოს შორის განხეთქილების შექმნას. და თქვენ ფიქრობთ, რომ ეს მე ვარ?
გაგულისხმობ და არ ფიქრობაზე. უბრალოდ ეჭვებიჩნდება, რომ ეს შესაძლოა. არ ჩნდება თქო და ამიტომ არ გისმენია თმაში შეიძლება. განცხადებიდან გამომდინარე, თუ შესაძლოა ამბობს, რომ თქვენი მართველი პარტიის წევრთა განცხადებები არ ემსახურება ქართული ხალხის ინტერესებს. რას უთქვით და რამდენად მარტივი იქნება ესეთ პირობებში ნდობის ამბავი? აი თუ მოუსმენთ ჩემ წინა პასუხს, მე მგონი მიხვდებოდით, რომ ამ შემთხვევაში თქვი მკაფიოდ და გასაგებად. რომ არავის ჩვენი მხრიდან არ აქვს განწყობა, რომ ვინმეს თავს დაესხას და რაღაცა პრობლემები შექმნას ურთიერთობაში პირიქით მეტი და ამას ვწუხობდი ამასნა და ახლა სრულიად სხვანაირად თარგმნით, ეხლა ეს ყველაფერი თქვენს ახალ კითხვაში. რაც შეეხება განცხადებებს, ხო, შევეცადოთ, რომ მაქსიმალურად კორექტულები ვიყოთ ინტერპრეტაციების დროს და რაღაც ძალაუნებურად ხელს მიშეუწყობთ ასე ვთქვათ, პრობლემის გამწვავებას. ეს არ ივარგებს არც ერთ შემთხვევაში. რაც შეეხება განცხადებებს და ამას დაკავშირებას, რომ საქართველოს ომში ჩართვა შეიძლება იყოს რუსეთის ინტერესებში ამ ინფორმაციის ტირაჟირება, გავრცელება და ასე შემდეგ, კი რასაკვირველია, საქართველოში ომის განვითარება საქართველოს ინტერესში არ არის და ამ ქვეყნის გულშემატკივარი არც ერთი სახელმწიფოს ინტერესში არ არის. მათ შორის არც ინფორმაცია და დისკუსიის ფართოდ გაშლა. და ამიტომაც ეწინააღმდეგებოდა ამას ყველაფერს სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლება. როდესაც ვისმენდით უკრაინული ხელისუფლების მაღალჩინოსნების წარმომადგენელთა ამ შეფასებებს, ან მათ ქმედებებს ზოგიერთ შემთხვევაში საქართველოსთან მიმართებაში, სწორედ ომის კონტექსტში, ან მაგალითად ზოგიერთი უცხოელი ან ადგილობრივი პოლიტიკოსების განცხადების ამიმართულებით. ამიტომაც ჰქონდა უმკაცრესი რეაქცია ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ერთი, ჩვენ კარგად გვესმის, რომ ეს არის საქართველოს ჩათრევა უფსკრულში, ომის დაწყება, ამ პროპაგანდის და ამ ესე ვთქვათ ნარატივის გავრცელება და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ყველა ვინც შეიძლება ამ შემთხვევაში ამ ურთიერთობაში იყოს მოაზრებული და ასე შემდეგ, რასაკვირველია, ძალაუნებურად მუშაობს იმ საქმეზე, რასაც ქვია რუსული საქმის კეთება. ამიტომაც, რა თქმა უნდა, ჩვენი პოზიცია იყოს სწორედ ის, რაც თქვა ქალბატონმა ელჩმა, რომ საქართველოში ომის დაწყების პროპაგანდა, რასაკვირველია, ეს არის რუსული საქმის კეთება და ნარატივი. აი, ბარა, რატომ მიიჩნევს მაშინ ელჩი კალიდეგნანი, რომ შესაძაც აი ამ განცხადებებს, რომ საქართველოს ომში ჩათრევასთან დაკავშირებით ეხმიანებიან მართველი პარტიის წევრები, ისინი სამსახურს უწევენ ქართულ ხალხს და მიიღებთ თუ არა აი ამ შენ ხო აი ნებამებოდეთ ამ შემთხვევაში მე თქვა რომ მე ამას არ განვიხილავ ცალკე განცხადებებს და ცალკე სურვილებს ამ შემთხვევაში ომის დაწყებასთან დაკავშირებით. არც დაწყება მისაღები, არც საუბარია მისაღები ამ თემასთან დაკავშირებით და არც იმედის განხილვა საერთოდ რომ საქართველო უნდა ჩაერთოს ომში რაღაცა ფორმით. არც ერთი არ არის მისაღები. ამიტომ თუ კი ამ თემაზე გვექნება მკაცრად და მკაფიოდ განსაზღვრული პოზიცია, რომელიც ითქვის, რომ არა, საქართველოში ომი არ იქნება, ამის გულისთვის კრიტიკას ვერ მივიღებთ, ვერავის გამგონებელია და მე მგონი ელჩის პოზიციაც ზუსტად ეს არის. როგორც კამათში არ გადაგვივიდეს, ხო შეიძლება ეს კითხოთ. და ის იდეა რამდენად მისაღებია და იმედის გამხილვა, აი თქვენ ამბობთ, რომ არ არის მისაღები, გარკვეული თემების გამხილვა და იმის ნახვა რამდენად მისაღებია, რომ ასალებს საქართველოს ომში ჩართვა. აი, ამაზე თქვენი პოზიცია როგორია? ასეთი რამ ვინმესთან გახსოვთ? მე ვამბობდი, ნახეთ, მე მიყვანს კაი პოზიციას. ხაი, თავიდე. პოლიტიკოსები. მე ვიტყვი, კი, აი სამწუხაროდ ახლაც ვიტყვი და გავიმეორებ, რომ სამწუხაროდ საქართველოსშიც და საქართველოს ფარგლებს გარეთაც არსებობენ პოლიტიკოსები და პოლიტიკოსთა გარკვეული ჯგუფები, რომლებიც თვლიან, რომ ეს იქნება კარგი იდეა, რომ საქართველომ დაიწყოს ომი. ამას კატეგორიულად ვეწინააღმდეგებით. სადაც არ უნდა იყოს ეს რომ ქვეყანაშიც, ეს არ ნიშნავს ტოლობის ნიშნის დასმას, პოლიტიკოსები და პოლიტიკური ჯგუფების არსებობას სადღაც, რომელიც ფიქრობენ განსხვავებულად, არ ნიშნავს იმას, რომ ეს ტოლია იმ სახელმწიფოთა ასეთ დაწყობაზე, ან ევროკავშირის განწყობაზე და ასე შემდეგ. შეიძლება ევროკავშირში შეერთებულ შტატებში ნებისმიერ ადგილას არსებობდეს სწორი აზრი და მცდარი აზრი. მცდარი აზრი საიდანაც არ უნდა მოდიოდეს, ჭირდება ამას შეწინააღმდეგება, რომელ სახელმწიფოდანაც არ უნდა საუბრობდეთ ამაზე. ამიტომ არიან ამაზე არაერთხელ მითქოს და კიდევ გავიმეორებ, უბრალოდ დასტურათ იმისა, რომ ადრინდელი რიტორიკაც აბსოლუტურად იგივე იყო ჩვენი, ყოველთვის ასე იყო. რომ ამბობდით, რომ მაგალითად ევროპაში არიან ძალები, პოლიტიკური ძალები, რომლებიც თვლიან, რომ ევროპა არ უნდა გაფართოვდეს. ახლა რა ვქნათ, არ შევეწინააღმდეგოთ ამას და არ ვაკრიტიკოთ ეს. არსებობს, მე ამას გიხსნით, რომ ევროპაში შეიძლება არსებობდეს მცდარი აზრები. ამ მცდარს აზრებს ჭირდება შეწინააღმდეგება. დაახლოებით იგივე საქმე, იგივე ამბავზე გვაქვს საუბარი. ისევ მაწყვეტინებთ, ამიტომ არ გიპასუხებთ. მოდი შევხედი რა გავგძელოთ თუ გვაქვს კითხვები. დამაკმაყოფილებელი. აი, უბრალოდ მაინტერესებს ამ ქალებს არასდროს არ ახსენებ თქვენ. აი, ახსენებ თქვენ. კი, ხდებოდა ხო, გავიგე. ევროპაში და ამერიკაში. კი, გავიგე. კი, მე მახსენდება, კი, გავიგე.
მე არ მინდა ამ შემთხვევაში რომ რაღაც ახალი კონფლიქტები დაიბადოს და ასე შემდეგ, ამიტომ მე კონკრეტულად არ დავასახელებ იმ პოლიტიკოსთა გვარებს, რომლებსაც ჰქონდათ ესეთი მოსაზრება, მათ შორის საჯარო პუბლიკაციებში გამოცხადებული, სხვადასხვა ფორმით, ზოგი ვარაუდის გამოთქმით, ზოგი კონკრეტული მოწოდებით. აქაც იყო ეს საქართველოშიც, იყო ფარგლებს გარეთაც. ესე იყო. თუ არა და გადაამოწმეთ არქივი და ჩემგან მე მგონი მითითება არ ჩემს სახელმწიფოებს ერთი წამს ვიგარ მის ძანეთ არა ხო შევთავ გისმენთ არა რა შევთავ გითხარით მე ნუ ნუ მომეწოდებ ძალიან ხოთ ახლა უხერხულებაზე და ხერხულიანობაზე ხო თუ გა შემაწყოთ მე ამ ცოტას ჩამეჭერით ახლა და ეხო არ ბრმა ხო არ ვარ ეს ბევრჯერ მითქვამს კი არა, სულ ასე ვამბობდი. არასდროს მითქვამს, რომ დასავლეთს უნდა ომის ჩართვა და ამას რომ მოგვაწევთ, ეს რასაკვირველია, არასწორია, ამას გიხსნით. მომისმინეთ ერთი წუთით მომისმინეთ. ეხლა რაზე ვსაუბრობთ? კი გვიან მოხვედით, მაგრამ მე მგონი უნდა მიაქციოთ ყურადღებას. ვსაუბრობდი იმაზე, რომ მე ასე ვამბობ, დასავლეთს უნდა თქო, ეს არ მითქვამს. მე ვთქვი, რომ დასავლეთში შეიძლება არსებობდნენ პოლიტიკური ძალები და პოლიტიკოსები, რომელთაც ეს სურვილი შეიძლება ჰქონდეთ თქო. ამიტომ ახლა როდესაც იმეორებ ჩემ მოსაზრებას და ამას აკრიტიკებთ, ესე მოგწარმოაჩენ თითქოს მე მითქვამს რაღაცა. მე ვამბობ დღესაც გავიმეორებ თუ თქვენთვის, აი ვნახეთ როგორია, თუმცა თავიდან ციტირება სწორად გააკეთეთ, შემდეგ არასწორად თქვით. დასავლეთს უნდა თქო და ამერიკის შეერთებულ შტატებს უნდა თქო, ასეთი რამ არ თქმულა ჩემი მხრიდან. მე ვამბობ რომ კაი მე მგონი გავიგე ხო და რაც შეეხება მიზეს აი ცალკეულ პოლიტიკოსებს რატომ შეიძლება უნდოდეთ, ამაზეც არაერთხელ მოგისმენიათ ჩემი აზრით, ამის ახსნა და დასაბუთება შეიძლება არსებობდეს ვინმე რომელიც დიდ საჭადრაკო დაფაზე შეიძლება ფიქრობდეს რომ უმჯობესი იქნება თუ კი შეტევის ახალი ფლანგი გაჩნდება სადღაც. რასაც სხვათა შორის უკრაინელი მაღალჩინოსნები თვითონ თავიანთ საუბარში ასევე ხსნიდნენ ლოგიკურად და დამაჯერებლად ამ თვალსაზრისით, ისინი ამბობდნენ რომ კარგი იქნება აი მაგალითად ბატონ დანილოვის განცხადება იყო რომ ძალიან კარგი იქნება რომ რუსეთს ერთადერთი თავსატკივარი აქ კი არ ექნებაო ადამიანების დახოცვა, სხვაგანაც შეიძლება ამის გაკეთებაო და ამაზეც შეწუხდებაო. ხო იყო ეს საუბარი. ამიტომ რატომ კითხვაზე პასუხი ალბათ ვისაც აქვს და უდაოდ აქვს ასეთი мотиваცია, იმასთან ჯობია გაარკვიოთ რომ რატომ ფიქრობენ რომ უკეთესი იქნება საქართველოსში ომის დაწყება. ფიქრობენ ასე, მასთან გაარკვიოთ. პრობლემა რაშია იცით რომ აი კრიტიკულად ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილი წინასწარ განწყობილი იგივე მედია საშუალებების მხრიდან ან პოლიტიკოსთა მხრიდან, როდესაც იბადება ეს აზრი და მოკრავენ კურს რომ საქართველოს მომი უნდა დაიწყოს, ამას აღტყინება და რაღაცა მოწოდებები კი არ ჭირდება და უცნაური და მერე გამიჯნა რომ არა არავის არ უნდა ესეთი რამე და ვერ ჩქმალავენ თან ამას ხო ყველაფერს, ამას ჭირდება თვითონ ავტორთათვის კითხვის დასმა, ვინც არის მოტივირებული რომ საქართველოში ომი დაიწყოს და ვიღაცა მალავს, ვიღაცა ვერ მალავს, აი იმათთან კითხვის დასმა ჭირდება. მათ შორის მაგალითად ვინმეს რომ დანილოვისთვის დაესმა ეს კითხვა, რასაკვირველია ეს ამოიწურებოდა და არა იმისთვის, ვინც ამას ეწინააღმდეგა. არა, იცით რა არის, მეტია მარტივად დგას საკითხი. მარტივად დგას საკითხი. ესე იგი, ვიღაცამ თქვა რომ საქართველოში ომი უნდა დაიწყოს. მე ვიძახი რომ კატეგორიულად მიუღებელია მეთქი. და მე მეკითხებიან რატო შეიძლება კონდეს იმას ესაზრიო და წადით და იმას კითხეთ ვისაც ესაზრიო. არა, რატო შეკითხებს ნათია? ნათია, რატო შეკითხებს? მარტივია. მეკითხე ნახეთ. ბოდიშს ხიხთით. თქვენ უარყო მაპაკი. თქვენ თვლით რომ არ არსებობს ასეთი რამ. თქვენთან მაინდამაინც დიდი სურვილი არ მაქვს, მაგრამ კაი. ყველაფერს ვეცდები თქვენს ადამიანებს. თქვენ განი
ლოგიკაში, ლოგიკას გიხსნით, რომ გინდა, თუ არ გინდა თავანებოთ თავი, კაი. მეც აღიცი, რა ვიტყვი. სახელმწიფო დეპარტამენტისგან დაკავშირებით იყო იმ საინვესტიციო გარემოს საუბარი, სადაც აღნიშნულია, რომ სასამართლო სისტემის კუთხით ნდობა უნდა დაფუნქციონირდება, როგორც შეაფასებით საბოლოო დავიგე. იცით, თქვენ არ ვიცი, შეიძლება სათაური ნახეთ მხოლოდ, მაგრამ იქ ძალიან მნიშვნელოვანია თქვათ, რომ მთელი ანგარიში, რომელზეც საუბრობთ ახლა, იქ საუბარია იმაზე, რომ საქართველო არის რეგიონის ლიდერი, მათ შორის ყველა იმ პარამეტრით, რომელიც ქმნის ზოგადად საინვესტიციო გარემოს. და ჯანსაღი და კარგი გარემოა, ეს ერთმნიშვნელოვნად ნათქვამია ამ ანგარიში. რაც შეეხება გამოწვევებს, ამაზე ის გამოწვევები იქნა დასახელებული, რომელთან დაკავშირებითაც ხელისუფლება ზღიად საუბრობს, ამასთან დაკავშირებით ბუნებრივია, რომ გვაქვს არაერთხელ აღნიშნული. სხვათა შორის ასევე შეგახსენებთ, რომ ძირითადი აქცენტი რაზეც კეთდება, მაგალითად დროული მართსაჯულების პრობლემატიკაზე, თუ გახსოვთ, ამას წინათ რომ მე პირადად ეს ვთქვი, ბევრი თავდასხმა მივიღე, რომ რას ლაპარაკობ, თუ რა დროს ამაზე ლაპარაკიაო, და აგერ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი საუბრობს ამ პრობლემატიკაზე. ამიტომ ამას ანგარიში ასეთი გარემოებების მითითებას მიაქციეთ ყურადღება. რაც შეეხება კონკრეტულ მითითებებია გაკეთებული, რომ არის წყაროები ინფორმაციისა, რომლებიც უთითებენ სხვა პრობლემების არსებობაზეც და მათ შორის ეს დაკავშირებულია რეპუტაციულ პრობლემებთან სასამართლო ხელისუფლების. ამ მიმართულებითაც ბუნებრივია გვექნება საფიქრალი და მათ შორის იმ დოკუმენტებში, რომელზეც ახლა მუშაობს რეალურად პარლამენტი, ბუნებრივია, რომ ამ ყველაფერზე იქნება მსჯელობაც და გარკვეული, ასე ვთქვათ, შეთავაზებები ვითარების გაუმჯობესების მიმართულებით.